მოგესალმებით პირველ რიგში ბატონ გიორგი, ვკითხავთ ბუნებრივად მიხეილ სააკაშვილის გარშემო მიმდინარე პროცესზე, როგორ აღიქვამთ თქვენ ვივამეთში მის გადაყვანას. Დღეს საუბარი იყო, რომ ეს არ არის საკმარისი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. Როგორია თქვენი პოზიცია? აღიქვამთ თუ არა ამას უკვე იმედის მომცემ გადაწყვეტილებად, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი იმყოფება ახლა ვივამეთის კლინიკაში? თუ ეს თქვენთვის არა საკმარისია თქვენთვისაც? Საღამოშტობისა, მიესალმები თქვენს მოყურებელს, მადლობა ამ საკითხებზე. Საუბრის საშუალებისთვის პირველ ყოვლისა მინდა სამძიმარი გამოვთქვა ტატო ბიგვავას, ჩვენი გმირი მებრძოლის დაღუპვასთან დაკავშირებით, რომელიც მარიუპოლში აზოვის რკინის ფოლადის ქარხანაში დაიღუპა ბრძოლებისას და ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ იქ ვინც იბრძვის თითოეული მათგანი არის გმირი და შეიძლება ზოგიერთი ორჯერ და სამჯერ გმირობის წოდების ღირსიც კი იყოს. გიერთდებით მე და გიორგიც აუცილებლად და უსამძიმრებთ მთელ საქართველოს ნამდვილად აი ამ საზარელ ამბავს. ასევე ლექსო თორაძე იყო ის ძალიან დიდი პატრიოტი, დიდი ხელოვანი, რომელსაც კარგად ვიცნობდი, კარგი ურთიერთობა ჰქონდა და ძალიან მძიმე არის ასეთი ადამიანების დაკარგვა საქართველოსთვის და ჩემთვის შოკი იყო ისე, როგორც ძალიან ბევრი ქართველი პატრიოტისთვის და განსაკუთრებით იმათვის, ვისთვისაც ხელოვნება და ქართული ხელოვნება არის ძვირფასი და ის ადამიანები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოს სახელი საზოგარეთ გაიტანონ. Da, რა თქმა უნდა, უსამძიმრებ მის ოჯახს და მთელ საქართველოს. Ეს ის თემებია, რომელიც რა თქმა უნდა უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი სწორედ ის ადამიანია, რომელიც ასეთ ადამიანებს უფრთხილდებოდა, რომელიც ასეთი ადამიანების საზოგადოებაში წინ წამოწევისთვის ზრუნავდა, რომ ქვეყანაში ყოფილიყო მერიტოკრატიული საზოგადოება, ყოფილიყო პროგრესული საზოგადოება და საქართველო ყოფილიყო არა მაჩანჩალა ქვეყანა, რომლის ადგილსაყოფერი არის ის მსოფლიო, რომელიც თავს თვითონაც იჩაგრავს, როგორც კი ვიღაცა თვით დაუქნევს ჩრდილოეთიდან და მას უნდოდა რომ და უნდა და დარწმუნებული ვარ ის ცოცხალი გადარჩება და ის გააგრძელებს ბრძოლას, რომ საქართველო იყოს წარჩინებული ქართული, მაშასადამე ევროპული სახელმწიფო, დემოკრატიული სახელმწიფო, რომელიც იცავს თავის კულტურას, თავის ისტორიას და რომელიც განავითარებს თავის ისტორიას, რომელიც განავითარებს თავის შეერაღებულ ძალებს, უსაფრთხოების უზრუნველყოფის სტრუქტურას, იმისათვის რომ ჩვენმა ხალხმა მშვიდად, მშვიდობიანად და აყვავებულ ქვეყანაში იცხოვროს. ბატონ გიორგი, აი ჩვენ ხება მის გადაყვანას დაკავშირებით, აი სწორედ ეს შეკითხვა მინდა დაგისვათ. ჩვენ გვახსოვს წინა პერიოდი, როდესაც ხელისუფლება იყო სრულად რეზისტენტული მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანასთან დაკავშირებით. დღეს მოვისმინეთ სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლისგან განცხადება, რომ თუ მსგავსი ტიპის სამედიცინო სერვისის დამტკიცება, რომ ვერ მიეწოდება მას საქართველოში, მოხდება მისი გადაყვანა. აი ეს განცხადება ის, რომ გუშინ ვივამეთში მულტიპროფილურ ჰოსპიტალში, სამოქალაქო ტიპის ჰოსპიტალში გადაიყვანეს სამკურნალოდ, გაძლევთ თუ არა იმედს იმისას, რომ სააკაშვილის გადაყვანა მოხდება ევროპის რომელიმე ჰოსპიტალში? თან დღეს უკვე გერმანიაზე გახდა ცნობილი, რომ გერმანული ჰოსპიტალი მზად არის მიიღოს და ჩაუტაროს მკურნალობა საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ის, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი დღეს იქნა გადაყვანილი ვივამეთში, ეს რა თქმა უნდა მისი სიცოცხლისა და სიცოცხლის გადასარჩენა და ჯანმრთელობის მდგომარეობის არ გაუარესების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ნაბიჯია და ამას რა თქმა უნდა მივესალმებით, მაგრამ ეს უნდა მომხდარიყო თვეების წინ, დაუყოვნებლივ, როცა მან გარკვეულ ზღვარს გადააბიჯა აი დიდი შიმშილობის დროს, როდესაც ექიმები ამბობდნენ, რომ ის სასწრაფოდ სამკურნალო დაწესებულებაშია გადასაყვანი და ის გლდანის ციხეში კი არ უნდა გადაეყვანათ სადისტურად, სადაც მასზე ასევე იძალადეს ფიზიკურათაც, მორალურათაც,
da, ყველანაირი წამების პირობა შეუქმნეს, მერე ეს ძალდატანებით ხალხის პროტესტით და ასე შემდეგ გადაყვანა გორის ჰოსპიტალში, სადაც ასევე გაუგონარი რამ ჩაიდინეს, როდესაც წოლიარი ადამიანს დარდომილს რამოდენიმე ადამიანი თავს დაესხა და ხან საათს ხსნიდნენ და იქ რაღაცა ხელიდან მის მიერ მე დახატულ საქართველოს დროშას სტაცებდნენ და ნუ აი ამ მდგომარეობაში ამყოფეს ადამიანი, რომელმაც თანამედროვე ქართული სახელმწიფო ჩამოაყალიბა და შეიძლება უჭერდე მას მხარს, არ უჭერდე, მოგწონდეს, მაგრამ არ მოგწონდეს, მაგრამ ნათელია, რომ ეს ყველაფერი, რაც ახლა ხდება მასთან მიმართებაში, როდესაც მისი სიცოცხლე საფრთხეშია, ახლა განსაკუთრებით უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესიის შემდეგ ყველასთვის ნათელი არის, ვინ არის პუტინი და ყოველ მეორე დღეს რომ სწორედ სააკაშვილს ახსენებს, რატო ახსენებს, რატო ებრძვის ასე ფარულად და ღიად სააკაშვილს. ეს ადამიანები, რომლებიც თუნდაც დღეს მისი მოწინააღმდეგეები არიან, ბევრი დაფიქრებოდა და მით უმეტეს, როდესაც მისი სიცოცხლე საფრთხეშია, რასაც ექიმები ამბობენ და არა მარტო ჩვენ მისი გუნდის წევრები და თანამებრძოლები და მეგობრები, რა თქმა უნდა, ფიქრობს, რომ ეს არის არანორმალური ვითარება. საქართველოს პრეზიდენტი არ შეიძლება ამ ვითარებაში მოკვდეს და ამიტომ ის დაუყოვნებლივ არის გადასაყვანი უცხოეთში. ეს უნდა გაეკეთებია თვეების წინ ქართველოსნებას, მაგრამ როგორ ჩანს, ახლა ისინი მიხვდნენ, რომ საკმაოდ მოუახლოდა ეს დამოკლეს მახვილივით დაკიდული ბიძინა ივანიშვილის თავს სანქციების, ასე ვთქვათ, საკითხი და დაბნეულებმა ჯერ ისიც კი გაბედეს, რომ აი ამ ვითარებაში პირდაპირ ჩვენ მთავარ პარტნიორს, მთავარ მხარდამჭერს, ვიზეს დგას საქართველოს უსაფრთხოება, იმას დაესხნენ თავს ამერიკის შეერთებულ შტატებს. Ну, Зеленскийс მეუმარი გმირი უკრაინის პრეზიდენტს რო თავს ესხმიან და მისი მართველი პარტიის პირობებს, ეს უკვე არახალია ჩვენთვის. და ესეთ ვითარებაში ვართ, როდესაც უნდა გონს მოეგოს ეს რეჟიმი და პრეზიდენტ სააკაშვილის სიცოცხლე გადაარჩინოს მისი საზღვარგარეთ შესაბამის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანა. კარგით, ერთი კითხვა მექნება და თქვენთან ინტერვიუს დავასრულებთ. აი, ფიქრობ თუ არა, რომ სააკაშვილი შეიძლება ქართული ოცნებისთვის გახდეს ვაჭრობის საგანი, რომ მაგალითად, როდესაც სანქციებზეა ლაპარაკი დასავლეთის გულის მოგებისათვის, შეიძლება მართლაც სააკაშვილი გაუშვან საზღვარგარეთ უცხოეთის რომელიმე კლინიკაში სამკურნალოდ. იქნება თუ არა, აი, როდესაც სანქციებზე ვლაპარაკობთ, ვაჭრობისა, ეს ცუდი სიტყვა, მაგრამ პოლიტიკური ვაჭრობის საგანი გახდება თუ არა მიხეილ სააკაშვილი? Sorry, ყველა თემა არის სადღაც სასწორის რომელიღაც მხარეს. ერთი მხარეს არის ის, რომ ეს რეჟიმი პირდაპირ აგინებს მეომარ ზელენსკის, რომელსაც ყველა ცივილიზებული ქვეყნის პარლამენტი, სადაც ის გამოვიდა და საქართველოს პარლამენტში არ გამოვიდა და არ გამოუშვეს ფეხზე დამდგარი ტაშს უკრავს, აგინებენ ამ ადამიანს, ამბობენ და ამ სასტორის ამ ხარეს არის ის, რომ პირდაპირ ამბობენ, რომ არ შეუერთებიან იმ სანქციებს, რომელიც დააწესა იმ ევროკავშირმა, სადაც ჩვენ შესვლაზე ვლაპარაკობთ. ხო, წარმოიდგინეთ, აი როგორ აბსურდულ მდგომარეობაშია ეს უტიფრები ლაპარაკობენ, რომ ჩვენო გულწრფელად გვინდაო ევროკავშირში საქართველოს შევიყვანოთო და ამავდროულად ხალხს თვალებში უყურებენ და აჩვენებენ, რომ იმ ევროკავშირში შესვლაზე ლაპარაკობენ, რომლის სანქციების უგულებო ყოფას აკეთებენ. ხო, ეხლა ვინ უნდა დაიჯეროს ამათი გულწრფელობა, ხო? ხო, და ეს ყველაფერი აკეთა სასტორზე რო არის, რო აღარ ვლაპარაკობთ, ეხლა აღარ ვილაპარაკოთ მანამდე რა გააკეთეს და ქვეყანა რო მიტაცებულია და გავრილოვების ჩამოყვანა და ახლა უკვე კიდევ მეტი და მეტი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რუსეთის ასე ვთქვათ, გვერდის სანქციების, გვერდის ავლის ხრელი შეიძლება არის უკვე საქართველო, აქ სასტორის ერთ ხარეს არის და უამრავი სხვა რაღაცა მოღალატური საქართველოსთან მიმართებაში და დასავლეთის საწინააღმდეგო და მეორე ხარეს არის რაღაცა, რასაც აკეთებს, ვთქვათ, უძულებულია, ვთქვათ, რაღაცა შეუერთეს რეზოლუციებს, შეუერთეს გარკვეულ, ასე ვთქვათ, განცხადებებს, ხო? ბუნებრივია, აი ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი აიწონება და იმის მიხედვით მიიღებს გადაწყვეტილებას დასავლეთი და რა თქმა უნდა,
აქეთ მხარეს დაედება სასტორის დამძიმების კუთხიდან დამოკლეს მახვილის ჩამოკვრის თუ გილიოტინის ჩამოკვრის მიმართულებით თუ კი ამას ის დაემატება რომ პრეზიდენტ სააკაშვილის მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად დამძიმდება და ღმერთ მარკნას მას რამე მოუვიდეს ხო რა თქმა უნდა დასავლეთში ყველას კარგად ესმის დღეს განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად პრეზიდენტ სააკაშვილის შორს მწურეტელობა და ის რომ მოყვარეს პირში უძრახეს პრინციპი წინასწარ წლების წინ ეუნებოდა ამას 2008 წლის ნატო სამიტის წინ ეუნებოდა ამას ნიშა მაგათ რომ ახლა თუ თქვენ გამოავლენთ სისუსტეთ ეს ნიშნავს რომ საქართველოს დაესხმება რუსეთი თავს მერე დაესხმება უკრაინას ყირიმი იქნება და სხვა აი როგორც ყველაფერი კარგი ისე მე და თქვენ ყველა ჩემთვის სათაყვანებელ ადამიანს და საყვარელ ადამიანს და ყველა პატრიოტ ქართველს ისე აუხდეს ყველაფერი კარგი როგორც ეს ყველაფერი ახდა რაც ნიშამ თქვა და ამ დონეზე არავინ არ ამბობდა და ახლა გადაფასება მიდის ბევრი რამ აი გერმანიის დღევანდელი პრეზიდენტი შტაინმაიერი ადამიანობა მაინც ეყო განსხვავებით გერხარდ შროდერისგან გაყიდული აი ამ საზიზღარი არსებისგან გამოვიდა თქვა რომ მე შევწდი პუტინთან მიმართებაშიო და სხვა პოლიტიკა უნდა გატარებულიყო ბევრი ამბობს ამას და ამას ეუბნებოდა მიხეილ სააკაშვილი და ახლა მიხეილ სააკაშვილის ფასი და როლი და წონა სულ სხვა არის ძალიან ბევრი იმ ადამიანის თვალში რომელიც ამ ყველაფერს იხსენებს რომელიც მაშინ მას ეწინააღმდეგებოდა ზოგი ამბობდა რომ ეს ცოტა ზედმეტად ემოციურია იქ რაღაცა პირადი კონფლიქტი აქვს პუტინთან არანაირი პირადი კონფლიქტი მხოლოდ საქართველო ერთადერთი იყო საქართველოს ინტერესი ერთადერთი იყო ის რომ საქართველო უნდა განთლიანდეს მშვიდობიანად ჩვენი მეგობრების დახმარებით მაგრამ ჩვენ რომ მეგობრებთან ერთად ყოფილიყავით და ეს მეგობრები რომ გამოფხიზლებულები ყოფილიყვნენ და ადეკვატურად ემოქმედათ ამას ცდილობდა მიხეილ სააკაშვილი იმასთან ერთად რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას აშენებდა და თანამედროვე ჯარს და პოლიციას და სტრუქტურებს და ამიტომ რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილს დაიცავს როგორც ქართული საზოგადოება ისე დადგა მის სადარაჯოზე დასავლეთი ამერიკაც და ევროპაც და აი ამ წნეხს რა თქმა უნდა ბიზნე ივანიშვილი კარგად გრძნობს და ამიტომ ნახოთ დიდი იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში მისი გადაყვანა მოხდება დიდი მადლობა თავისუფლება მიხეილ სააკაშვილს და სლავა უკრაინელ ჰერო ამ სლავა